ხის ფასად ადგება და იყიდის ამ აქციას და ყოველ შემთხვევაში ის მესაკუთრე გახდება და რაღაც შემოსავალი ექნება. კიდევ მეორე ძალიან ბევრი ვარიანტი არის და ბევრი საშუალება იმისთვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად გამოვიყენოთ და ეხლა რაც შეეხება რუსულ საფრთხეს, კიდევ მეორე მე მაგალითად ჩემთვის აი რა კონკრეტული საფრთხე შეიძლება ის არის რომ რუსეთი სხვა ექსპერტებს სხვადასხვა ვერსიები აქვთ ამ შესახებ. გაზპრომ შეუძლია შეიარაღებული ძალებით დაიცვას არა არის ეს ვარიანტი კი არის თქვენ რა საფრთხე ბატონ ხადურის არის ეს ვერსია რომ ის რა თქმა უნდა თავის საკუთრებას დაიცავს და ამ შემთხვევაში მას შეიძლება გამართლება ჰქონდეს. მე მაქვს ძალიან აი უბრალო აი ესეთი ვერსია კი არა არგუმენტები. ჯერთი საქართველოს და რუსეთი არის მტრული სახელმწიფოა ჩვენი, ომი ქონდა, ამ ომის შედეგები აღმოფხვრილი არ არის, დიპლომატიური ურთიერთობა გაწყვეტილი გვაქვს და რა ეკონომიკურ თანამშრომლობაზე და ურთიერთობაზე არის საუბარი, როდესაც ჩვენ თავარი პრობლემა არ აქვს მოგვარებული. მეორეს ჩვენ თუ ავიღებთ რუსეთის პოლიტიკა საქართველოს მიმართ, სამი მიმართულებით მიმდინარეობს. ერთი ეს არის თქვათ ის სამხედრო აგრესია, რომელიც ბოლომდე ვერ იქნა მიყვანილი იმდენად რამდენად დღეს საქართველოს არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, პოლიტიკური აგრესიას დავარქმევდი, როდესაც რუსეთი ცდილობს რომ პოლიტიკური დასაყრდენი იპოვოს საქართველოში და მესამე არის ეკონომიკური აგრესია. და ზუსტად ჩვენ ბრალდებთ ხელისუფლებას ორ მაგ სტანდარტში, როდესაც ის ამბობს ერთის მხრივ მე წვეთ დიპლომატიურ ურთიერთობას და მე მაგალითად ვთვლი რომ ეს სწორია, ასე უნდა გავაკეთოთ, მაგრამ მეორეს მხრივ ამბობს რომ მე იცი რა ეკონომიკური ურთიერთობები უნდა გავმართო და უნდა მქონდეს რუსეთთან და ფაქტიურად ძალიან ბევრი ჩვენი ობიექტი სტრატეგიული დანიშნულების დღეს არის რუსეთის ხელში და ომები ძალიან ხშირ შემთხვევაში ეკონომიკური ინტერესების და ეკონომიკური გავლენის გამოხდება, სულ არ გვინდა შორს წასვლა, ეს გამოცდილება არსებობს, როდესაც ეკონომიკური ინტერესი ხშირ შემთხვევაში არა გადამწყვეტი და როცა არის ინტერვენციაზე, აგრესიაზე, დაპყრობაზე საუბარი, არის ერთი როცა იარაღით გიპყრობენ და მეორე არის როდესაც კაპიტალით, ეკონომიკით გიპყრობენ, როდესაც შენ აი ამ რესურსებს იღებს თავის საკუთრებაში. რუსეთს აქვს ახალი ეკონომიკური დოქტრინა. სადაც ნათლად არის გადმოცემული ის პოლიტიკა თუ რა უნდა რუსეთს გააკეთოს და რუსეთი აღნიშნავს რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა, როდესაც პოსტსაბჭოთა სივრცეში რუსეთმა არ მოახდინა და ჩაკეტა ეკონომიკური ურთიერთობები მეტნაკლებად. და ისინი თვლიან და ამით ისარგებლა ამერიკამ, ევროკავშირმა, შემოვიდნენ ინვესტიციები და ფაქტიურად მოხდა ეკონომიკური ჩანაცვლება მართავს ბრძანებთ და ამიტომ ისინი თვლიან რომ ჩვენ უნდა შევცვალოთ ეს კურსი და პირდაპირ დავალება არის ესეთი არა მარტო სახელმწიფო, არამედ კერძო კომპანიების, რომ მაქსიმალურად შევიდნენ აი ამ სივრცეში და მაქსიმალურად აითვისონ, აიღონ ეს უძრავი ქონება, სტრატეგიული დანიშნულების ობიექტები, ჩადონ ინვესტიციები, რათა ეკონომიკური ბერკეტი აი ამ ქვეყნებზე ზემოქმედებისა აღმოჩნდეს ისევ მათ ხელში. ბატონო გურამ, როგორც ჩანს ბოლო დღეების პერიპეტიებიდან, საპარლამენტო უმცირესობისთვის საკმაოდ პრინციპულ საკითხად იქცა მილსადენის ამოღება არასაპრივატიზაციო ობიექტების სიიდან. როგორ აპირებთ ბრძოლის გაგრძელებას მიუხედავად ასე ვთქვათ ოპოზიციის არგუმენტებისა, მიუხედავად წინააღმდეგობისა, უმრავლესობა მაინც ახერხებს გაიტანოს თავისი. რა ნაბიჯები შეიძლება ასეთ შემთხვევაში ოპოზიციამ გადადგას? სანამ ამაზე მოგასწრებთ. იმისთვის რომ ქმედით შედეგს მიაღწიოს. იცით რა არის აქ გაღიზიანებას მე არ ვთქვი, უბრალოდ ჩვენი გაკვირვება იყო და უკმაყოფილება არა მარტო იმით რომ თქვა საპრივატიზაციო ნუსხაში შედის ან შევა მომავალში და ეს აკრძალვა მოეხსნა ესეთ მნიშვნელოვან ობიექტს როგორც არის მისადმი, უბრალოდ ეს დამოუკიდებულება თქვა მართველი პარტიის, პარლამენტისადმი, საზოგადოებისადმი უბრალოდ ესე შემოვიდა და თქვენს რომ ცით რა ეს უნდა ამოვიღო და არ არის ამაზე ესეთ საფუძვლიანი არგუმენტები და ეს ჩემის აზრით მიუღებელი. ახლა რაც შეეხება ბრძოლას, რა თქმა უნდა შეუძლებელია კენჭის წყლით მიღებულია, მესამე მოსმენითაც მიღებული იქნება, მაგრამ ესე არ დამთავრდება ბრძოლას თუ დავარქმევთ, იმიტომ რომ საზოგადოების ნაწილი, მე არ ვიცი ეს ბევრია ცოტა, მაგრამ იყო ესეთი შეხვედრა გააკეთა ევრაზიის ფონდმა, სადაც შეიკრიბა არასამთავრობოები, შეიკრიბა მედიის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები და აქ არ არის მარტო პარლამენტზე საუბარი, აქ არის პარტიებზე, რომლებიც პარლამენტს გარეთ არიან ამ შემთხვევაში და ჩვენ ვართ ერთ პოზიციაზე, არასამთავრობოები
ექსპერტები, აკადემიური წრის წარმომადგენლები, რომლებიც თვლიან, რომ ეს გადაწყვეტილება არის არასწორი. ამიტომ ახლა არის საუბარი ამის ინტენსივობაზე, კი, კანონში ეს ცვლილება მიღებულია, მაგრამ უფრო მეტი შეცდომა არ დაუშვათ და უფრო დიდი პრობლემას არ წავაწყდეთ. აი რა უნდა იყოს უფრო მეტი შეცდომა და მე ვფიქრობ, საზოგადოებრივი აზრი უნდა შეიქმნას. მე უბრალოდ შეიძლება ეს ამ თქვენ პრინციპში ბრძანეთ რომ ის უკვე შექმნილია, რადგან ასე ვთქვათ მთელი ექსპერტები და კი, რა თქმა უნდა, მაგრამ საზოგადოებრივი აზრს ჭირდება კიდევ უფრო ინტენსიური განვითარება, მე ესე ვიტყოდი და უფრო მკაცრი ტონი ამ შემთხვევაში. მე უბრალოდ ვიტყვი, ეს შეიძლება თქვათ ისეთი მაგალითი არ იყოს, საგადასახადო კოდექსში ვიტყვი, იყოს საუბარი განათლების დაწესებულებებზე, ისე გადასახადების დაწესებაზე, თქვათ სამედიცინო დაწესებულებებზე. მე ვფიქრობ, იმდენად ესეთი ამან უკმაყოფილების ტალღა გამოიწვია, რომ ხელისუფლება მოერიდა. ხომ არ ფიქრობთ, რომ ხელისუფლებისთვის ეს იყოს სწორედ ის მუხლები, რომელიც სპეციალურად შეიტანეს და ასე ვთქვათ, მათზე გადავიდა ყურადღება, მათი დათმობა ადვილად შეიძლებოდა, სამაგიეროდ იგივე საგადასახადო კოდექსში მოხდა გაცილებით მნიშვნელოვანი თქვენი სურვილი იქნება, მე თქვენი სტუმარი კიდევ ეს აღარ არის ამ გადაცემის თემა, მაგრამ კი, რა თქმა უნდა, მე ვამბობ არა, რა თქმა უნდა, მე გეთანხმებით, იქ შეგვიძლია ვისაუბროთ, უფრო გაუარესდა და ეს უკვე ანუ შეიძლება ეს ხო წინასწარ დათმობილი საკითხი. შეიძლება, მე ასე არ გიკამათები და შეიძლება ეს რუსეთის თემა ოტანილი არის და აქ მართლაც რაღაც სხვა რამესთან გვაქვს საქმე და კიდევ მეორე ყოველ შემთხვევაში მე ვიცი რომ თითოეულ ამ საკითხთან დაკავშირებით არასამთავრობო სექტორი ძალიან აქტიურად მუშაობს იგივე ენგრუჰესთან დაკავშირებით იგივე იმ უკვე მოხდენილ პრივატიზებასთან დაკავშირებით სასამართლოებში არის შეტანილი ეს საქმეები და ვფიქრობ ესე უკვალოდ არ დარჩება არ ჩაივლის ამიტომ უფრო იმედიანად ვართ ნახოთ ეს არის ჩვენზე დამოკიდებული ეს არის საზოგადოებაზე რამდენად ხმამაღალი იქნება ეს პროტესტი დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო გურამ ჩახვაძე გადაცემაში რეკლამის დრო რეკლამის შემდეგ უკვე პეტრე მამრაძესთან ერთად დავბრუნდებით ეთერში თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ჩვენი სტუმარია პეტრე მამრაძე ბატონო პეტრე მოგესალმებით მოგესალმებით ის წრე რომელიც მიპატიჟებულია საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან ოპოზიციას გულისხმობ რადიკალურად განსხვავდება იმ ადამიანებისგან ვინც მიიპატიჟეს ჰილარი კლინტონთან მისი საქართველოში ვიზიტის დროს თქვენი ინფორმაციით რის მიხედვით კეთდება ასეთ დროს არჩევანი რატომ ასეთი განსხვავებული გემოვნება ამ ორ შემთხვევაში ნამდვილად არ ვიცი და მეც σας გეტყვით არასოდეს ვინტერესდები 18 წელიწადია რაც აქტიურად ვარ პოლიტიკაში 18 წლის წინ გავხდით პარლამენტის წევრი მაშინაც ხვდებოდი დელეგაციებს მაშინ მაღალი რანგის დელეგაციებს და ხანისია თქვათ ალასანია თარგამაზე ორჯერ იყვნენ ხო მიწვეულები ეს აქ თუნდაც ის საკმარისი რომ მეორე და მესამე ადგილზე გასული პარტიები არიან ოპოზიციიდან და საერთოდ ბოლო არჩევნებში თქვათ ასეთი ლოგიკა იყო ჩემთვის თავარი არის რა თქმა უნდა პოლიტიკური არსი რომ დახმარება გრძელდება და რომ ეხმარებიან ქართველ ხალხს და საქართველოს სახელმწიფოს და არა პიროვნული ნიშნით და არა რეჟიმს და არა სააკაშვილოს ამას ხასოს ვამე ხოლმე პრაქტიკულად პირდაპირ იტყვიან ხოლმე ამას ბოლო დროს ეს არის მნიშვნელოვანი დახმარება ნამდვილად გჭირდება სამწუხაროდ საქართველოს არსებობს უკვე მესამე წელიწადია უცხოური დახმარების ხარჯზე იმხელა დისპროპორცია ექსპორტ-იმპორტის ბალანსში და ისეთი ვითარება ეკონომიკაში აქ აღარ გავაგრძელებ. ბატონო პეტრე, სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს იმ მოტივებთან თუ რატომ ჩამოდის ბერნარ კუშნერი დღეს საქართველოში. მე მაინტერესებს თქვენ რას უკავშირებთ ამ ვიზიტს, მაგრამ მოგახსენებთ თუ როგორ ხსნიან ამას მაგალითად ხელისუფლების წარმომადგენლები დავით ბაქრაძის აზრით ბოლოდროინდელი ვიზიტების ერთ-ერთი გზავნილი რუსეთის მიმართ არის ის, რომ საქართველო არ არის პატარა მივიწყებული ქვეყანა, სადღაც რუსეთის გავლენის სივრცეში. ამ ვიზიტის დროს ალბათ განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება სწორედ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებაზე, რუსული შეიარაღებული ძალების გაყვანაზე და საქართველოში არსებული უსაფრთხოების მდგომარეობაზე. ლევან ვეფხვაძის მოსაზრებით, მაგალითად კუშნერი საქართველოში ჩამოიტანს სარკოზის და პუტინის შეხვედრის შედეგებს. თქვენი აზრით, რა არის რეალური მიზეზი დღეს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის საქართველოში ვიზიტის? რა თქმა უნდა, ამისი ელემენტი
რომ საქართველოს მივიწყებული ქვეყანა არ არის, არსებობს, მაგრამ ჩვენთან თავი რამ არ შუქდება. ევროგაერთიანება ბოლო დროს ძალზე ინტენსიურად ავითარებს თავის ურთიერთობას რუსეთთან. ინტენსიურად და წარმატებულად. ჩვენ ყველამ ვიცით გადატვირთვის პოლიტიკაზე შეერთებული შტატების მხრიდან, მაგრამ ნაკლებად არის გაშუქებული ის, რომ სრულად წანა შუქი არის ანთებული რუსეთს აუნთეს ევროგაერთიანებასთან ურთიერთობაში. და ეს არის სწორი პოლიტიკა. სხვანაირად რუსეთი ხდება უფრო აგრესიული და უფრო რთულია მასთან ურთიერთობა, მათ შორის მეზობელი ქვეყნებისათვის, ჩვენთვის და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისათვის და ასე შემდეგ. სხვაშორის ეს სიკორსკი რო იყო ჩამოსული. ერთ-ერთი ის ადამიანი იყო, ვინც თავიდან ფრიად სკეპტიკურად შეხვდა ამ გადატვირთვის პოლიტიკის იდეას და ამ საკითხს ხვამდა, რომ ჩვენს ხარჯზე არ უნდა იყოს ეს ყველაფერი. ახლა თვითონაც დარწმუნდა, რომ პირიქით ამან შეარბილა რუსეთის დამოკიდებულება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მიმართ, ბალტიისპირეთის ქვეყნების მიმართ, საერთოდ სამეზობლოს მიმართ. და ეს არის სწორი პოლიტიკა, აი ამ ისტორიულ ეტაპზე რაც არის, ხო? აი ახლა თქვათ ივნისში გადაწყდა